ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა კურსის ცვლილება რამდენიმე ფაქტორს, მათ შორის იმპორტის ზრდას, მოხმარების ზრდას და ექსპორტის გაიაფებას დაუკავშირა. მან თქვა, რომ ლარის გამყარების გზებიც არსებობს, მოხდება იმპორტის კორექტირება. მოკლედ რა გეგმა აქვს საქართველოს მთავრობას ამ მიმართულებით, ნახოთ სიუჟეტი. დოლარში გასაცემის სამომხმარებლო კრედიტების შეზღუდვა და ნაწილობრივ გართულება. ეს არის გადაწყვეტილება, რომელსაც ექსპერტების ვარაუდით მთავრობა და ეროვნული ბანკი დოლარზე მოთხოვნის შესამცირებლად და ლარის წაცახალისებლად მიიღებენ. ანალიტიკოსების აზრით ეს ნაბიჯი გამართლებული არ არის, რადგან მოსახლეობას კრედიტით სარგებლობის შეზღუდვასთან ერთად სესხის პროცენტსაც გაუძვირებს. საბოლოოდ კი ეკონომიკაზე უარყოფითი ეფექტი ექნება. Პროსტორი იქნებოდა მთავრობის ხარჯების შემცირება, ბიუჯეტის დეფიციტის შემცირება, საინვესტიციო მიმართულებით გააქტიურება და უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვა, ასევე ჩვენ ვერ ვითვისებთ გამოყოფილ კრედიტებს და გრანტებს სრულად. პირველ რიგში მას უნდა ვეცოდოთ წლის ბოლომდე თანხა ვითვისოთ ბოლომდე, რაც ბიუჯეტის ხარდაჭერი კრედიტებია, გრანტებია, ეს იქნებოდა ისეთი გზა, რომელიც ლარის კურსსაც დაეხმარებოდა და მეორე არც ეკონომიკურ განვითარებას მკვლევარები პრემიერ-მინისტრს არ ეთანხმებიან იმ ნაწილშიც, სადაც ის ლარის კურსის ვარდნას იმპორტის და მოხმარების ზრდას უკავშირებს. მათი განცხადებით, წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით იმპორტი გაზრდილი არ არის, ასევე არ ფიქსირდება მოხმარების ან ფასების მნიშვნელოვანი ზრდა. თუ ის გულისხმობდა, რომ იმპორტი გაზრდილია ცეჰეპატიტის სწავლების დონაციების ჩათვლით კი, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს დონაციები არ უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც რეალური საქონლის იმპორტს უანგარიშობ და ის არ ახდენს ზეგავლენას ლარის კურსზე. თუ მათ გამოვაკლებთ იმპორტს, იმპორტით 2016 წელს იმპორტი არის შემცირებული 3%. ანუ ეს კორექტირება უკვე მოხდა, ანუ დიდი რყევები ექსპორტში და იმპორტში, დიდი ძვრები 2016 წელს არ გვაქვს და ამ კუთხით პრემიერს არ დავეთანხმებოდ. ლარის გაუფასურების მიზეზებზე საუბრისას კვირიკაშვილისგან განსხვავებულ ფაქტორებს გამოყოფენ ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების მკვლევარები. მათ შორის არის უცხოური ინვესტიციების სიმცირე და გაზრდილი შიდა ვალი. გიმცირდება შემოსავალი ტურიზმიდან, ასევე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ მოლოდინი, რომელიც ყოველთვის უკავშირდება ლარის გაუფასურებას, იგივე თუნდაც შიდა ვალის ზრდა არ მოქმედებს ლარის სასიკეთოდ, ვინაიდან შიდა ვალის ზრდა ეს ნიშნავს, რომ მთავრობა ვერ აბალანსებს თავის ხარჯებს შემოსავლებით, იღებს ფინანსურ რესურსებს კერძო სექტორისგან, კერძო სექტორის შემდეგ უკვე მიმართავს სხვადასხვა საშუალებებს, რომ ისე ვთქვათ, გაეზარდოს ლიკვიდობა და უკვე კერძო სექტორი ასევე იღებს ფინანსურ რესურსებს, თუნდაც იგივე ეროვნული ბანკისგან რეფინანსირების შესყების სახით. რა ნაბიჯებს გადადგამენ ლარის გაუფასურების პრევენციისთვის მთავრობა და ეროვნული ბანკი. ამას ერთობლივად გაახმოვანებენ. ფინანსურმა ინსტიტუტმა დღეს მხოლოდ კურსის მაჩვენებელი დააზუსტა. ეროვნული ვალუტა დოლართან 0.0009 პუნქტით გამყარდა და კვლავ 2.48 ლარი ღირს. საფინანსო კომპანია საქართველოს 2005